დემოგრაფიული პრობლემების დაძლევაში უმნიშვნელოვანესი როლი ეკისრება ჯანდაცვის სისტემის სრულყოფა განვითარებას, რის შედეგადაც შესაძლებელი იქნება ჯანმრთელობის დაცვის ხელმისაწვდომობა და უსაფრთხო დედობის უზრუნველყოფა. თავად მშობიარეები თვლიან, რომ სახელმწიფო ორსულებზე გარკვეული შეღავათები უნდა დააწესოს. მშობიარობის დროს არანაირი, მაგრამ აი ორსულობის დროს 4 უფასო ვიზიტი გვეკუთვნოდა, ჩვეულებრივად რომ აღრიცხვაზე ადიხარ. Да и რაც შეეხება წამლებს, რავი, თვლი რომ უფრო მეტი გაიაფებული უნდა იყოს თვითონ ორსულებისთვის. რაღაც ის უნდა იყოს ალბათ შეღავათები გაკეთებული. Да и адრე იყო უცნობიანი ვაუჩერი და ამაზე რა სიტყვით ფიქრობ თუ არა რომ იყო ეს გამართლებული? გამართლებული იყო, როგორ არა, როსლარი ცოტა თანხა არ არის ხა ორსულისთვის მით უმეტეს და დღეს დღეობით თან ისეთი უმუშევრობა და რაღაცებია, მოსლარიც კარგი იყო. თქმა უნდა, თვლი რომ უნდა იყოს ისევ რაღაც ასეთ შეღავათ. მედისკოსთა უმეტესი ნაწილი მიიჩნევს, რომ უცლად ყოფნის პერიოდის კონტროლისა და უსაფრთხო მშობიარობის უზრუნველსაყოფად სახელმწიფოს მიერ დადგენილი 200-ლარიანი ვაუჩერი საკმარისი არ იყო. და სახელმწიფოს პოლიტიკა როგორი ექნება მშობიარესთან დაკავშირებულ ორსულთან, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს. თავიდან იყო 200 ლარიანი ვაუჩერი, ამაზე თქვენ ალბათ ყველა ხსმენია და 200 ლარი ნამდვილად არ ეყოფა, რომ მშობიარობა იყოს ნორმალური და უსაფრთხო. ჩვენ ხო მარტო მშობიერობაზე არ ვილაპარაკებ, თუ მშობიერობა არის, ის უნდა იყოს უსაფრთხო, როგორც დედისთვის, ასე ბავშვს. ამიტომ დაფინანსებას დიდი მნიშვნელობა აქვს. ექიმების დაკვირვებით მას შემდეგ, რაც მშობიარობის თანამედროვე მიდგომები დამკვიდრდა, ბავშვთა სიკვდილიანობამ საგრძნობლად იკლო, შემცირდა თანდაყოლილი პათოლოგიებიც. პათოლოგიები ამ ბოლო დროს შემცირდა, იმიტომ რომ ახლებურად ხდება მშობიარობაც, ახალშობილის მოვლაც და ამან განაპირობა ეს ყოველივე. ძირითადად ახალშობილები დედებთან არიან, დედის თვალწინ ხდება მათი გახსნა, გამუშავება, გასინჯვა, აბსოლუტურად ყველანაირი ინფორმაციას ვაწვდით დედას, მათი თანდასწრებით ხდება და თანხმობით, აცრებით, თუ რაც კეთდება ყველაფერი. ორსულობის პერიოდში ექიმთან კონსულტაცია მხოლოდ 4 ჯერ არის უფასო. დანარჩენი ვიზიტები ფასიანია და დაახლოებით 25 ლარი ჯდება. ეს იმ შემთხვევაში, თუ ფეხმძიმობა გართულებების გარეშე მიმდინარეობს და მედიკამენტები არაა საჭირო. მშობიარობისა და საკეისრო კვეთის ფასები 500-დან 1000 ლარამდე მერყეობს, რაც საშუალო ფენისათვის ნაკლებად ხელმისაწვდომია. ამ ფინანსური პრობლემების გამო შეწუხებული წყვილები არასამთავრობო ორგანიზაცია ინელ ჯორჯიას ხშირად აკითხავენ. საკმაოდ სერიოზული პრობლემები ექმნებათ უკვე სამშობიაროში, ბევრ ქალს რაღაცა პერიოდით დროით აკავებენ იმაზე მეტი ვადით, ვიდრე საჭირო არის იქ ყოფნა მისი, რათა გადაიხადოს გადასახადი. ჩვენ ყავდა დედები, რომლებიც შემდეგაც, ამის შემდეგაც განიცდიდნენ ზეწოლას, მათთან მოდიოდა სასამართლო უწყება, რომ გადაიხადონ თუ არა და რაღაცა სადამსჯელო ქმედებები გატარდებოდა მათ მიმართ. და აი ეგრეთ წოდებული ჩვენ პირობებში რომ საშუალო ფენა ქვია, ის რჩება ყოველგვარი დახმარების გარეშე. ორსულებისა და ჩვილი ბავშვების პრობლემების მოგვარების მიზნით შექმნილმა NGO-მ გასულ წელს გადაწყვიტა ჩაეტარებინა კვლევა, რომელიც ამ სფეროში არსებულ რეალურ სურათს ასახავს. გამომკითხეთ ყველა არსებული სამშობიაროს ხელმძღვანელობა და ზოგიერთმა მათგანმა მოგვაწოდა ჩვენ ინფორმაცია. ეს იყო ჩატარებული 2009 წლის 1 იანვრიდან 2009 წლის 1 ივლისამდე და მაჩვენებელი იყო ისეთი, რომ დედათა და ბავშვთა დიაგნოსტიკურ ცენტრში ამ რამდენიმე თვეში ვერ გადაიხადა საფასური, ვერ დაფარა 39-მა პაციენტმა, ხოლო ნაწილობრივ შეძლო მხოლოდ გადახდა 98-მა პაციენტმა. ეს რამდენიმე თვეში არ არის პატარა ციფრი და რა თქმა უნდა ამის შემდეგ ეს არ შეჩერდებოდა ეს მდგომარეობა. ის, ვინც უმწეოთა პროგრამაში ვერ მოხვდა ან კერძო დაზღვევის მფლობელი არაა, სახელმწიფოსგან ყოველგვარი შეღავათის გარეშეა დარჩენილი, რის გამოც შვილის გაჩენაზე უარის თქმა უწევს. მარი ოჯახები, რომლებსაც არც მეუღლე მუშაობს, არც არავინ წასული არ ყავს, ისინი ძალიან ცუდ დღეში არიან. მე ვიცი, ძალიან ბევრი ვიცი ეგეთი, რომ ბავშვიც ვერ გაუჩენიათ იმის გამო, რომ საშუალება არ აქვთ.